პოსტების გადამღებ ჯგუფზე ძალადობის და პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის საქმეზე გირჩის წევრ ვიტალი გუგუჩიას 5000 ლარიანი გირაოს გადახდა დაეკისრა. მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა სრულად დააკმაყოფილა, რომლის თანახმად არსებობდა მიმავლის ახალი დანაშაულის ჩადენის და მტკიცებულებების განადგურების საფრთხე. ბრალდების მხარე გადაწყვეტილებას კატეგორიულად არეთანხმება, თუმცა გირაოს გადაიხდის საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა 24 სექტემბერს ჩაინიშნა. აქტიურ ადამიანებს ცდილობენ ყველა ჭალებში სამართლებრივი გზით, ფიზიკურად ზონდერების, რაღაცა დარეკვების და დაშინების გზით, რომ როგორმე შეაჩერონ აქტიური ადამიანები, არ მიიღონ მონაწილეობა, გამოხატონ თავისი აზრი და არ მიიღონ მონაწილეობა იმაში, რომ ამ ქვეყანაში უკეთესობისკენ შეიცვალოს ცხოვრება. ინტერვიუს მიმდინარეობის დროს ბრალდებულმა არაერთხელ მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა პოსტივის ჟურნალისტს, ხოლო შემდგომ უკვე, როდესაც ესე ვთქვათ, სიტყვიერი შეურაცხყოფის შემდგომ უკვე აღნიშნული გადაიზარდა ბრალდებულის მხრიდან ძალადობაში და ბრალდებულმა ოპერატორს მიაყენა დაზიანებები სხეულის სხვადასხვა ადგილებში.